ცესკოს საარჩევნო სისტემების განვითარებისა და სწავლების ცენტრის მხარდაჭერით ქვემო ქართლის რეგიონში პროექტი სახელწოდებით 8 ოქტომბრის არჩევნებს შენი ხმა სჭირდება ხორციელდება. პროექტს არასამთავრობო ორგანიზაცია საზოგადოებრივ ინიციატივათა ჯგუფი ბოლნის სადად მანიში ახორციელებს. პროექტი მიზნად ისახავს აზერბაიჯანელი მოსახლეობის ინფორმირებას არჩევნებში მონაწილეობის მნიშვნელობის, საარჩევნო უფლებების რეალიზების, საარჩევნო სისტემების პროცედურების რეგულაციების, საარჩევნო კანონმდებლობის და საკანონმდებლო ცვლილებების, ამორჩევლების უფლებების, თავისუფლებების და პასუხისმგებლობების შესახებ. ბოლნისის რაიონის ბაზარში საარჩევნო სისტემების განვითარებისა და სწავლების ცენტრის წარმომადგენლებმა იმიტირებული არჩევნები გამართეს. მოსახლეობას იმ პროცედურების შესახებ მიაწოდეს დეტალური ინფორმაცია, რომლის გავლა საარჩევნო უბნებზე მოუწევთ. მსგავსი სახის შეხვედრად მანისის მუნიციპალიტეტის ბაზარში ოქტომბერში გაიმართება. საზოგადოებრივ ინიციატივათა ჯგუფმა ქვემო ქართლის ეთნიკური უმცირესობების დასახლებულ სოფლებში 30-ზე მეტი შეხვედრა გამართა. ჩვენი ორგანიზაცია საზოგადოებრივი ინიციატივათა ჯგუფი ატარებს საინფორმაციო კამპანიას საარჩევნოდ. პროექტი ხორციელდება ცესკოს სწავლების ცენტრის ფინანსური მხარდაჭერით დმანისის და ბოლნისის მუნიციპალიტეტებში. პროექტის მარგლებში უკვე ჩავატარეთ შეხვედრება, ესეთი სათაური შეხვედრები ჩაიხანებში მოსახლეობასთან. ეს იყო საჯარო დისკუსიები ამ ჩევლებს გავეცანით, მათი საარჩევნო უფლებები, საარჩევნო კანონმდებლობა, პროცედურები, რეგულაციები, მათი ფლებები და მოვალეობა. ადამიანებს ვეუბნებით, მოსახლეობას ვეუბნებით, რომ 8 ოქტომბერს აუცილებლად უნდა მივიდნენ არჩევნებზე. დღევანდელი აქცია ჩავატარეთ ბოლნისის ბაზარში. გვესწრებოდნენ ცესკოს სწავლების ცენტრის წარმომადგენლები, რომლებმაც ჩაატარეს იმიტირებული საარჩევნო პროცედურა, მოსახლეობას გააცნეს, თუ როგორ უნდა მისცენ ხმა 8 ოქტომბერს. ვფიქრობ, რომ ეს პროექტი ძალიან მნიშვნელოვანია. პროექტი ტარდება ბოლნისში და დმანისში მცხოვრები ეთნიკური უმცირესობებისთვის, ეთნიკური აზერბაიჯანელებისთვის, რათა მათ ისინი თვითონ ჩაერთონ ქვეყნის მოწყობაში და მოხდეს მათი ინტეგრირება. ჩვენ კი რა თქმა უნდა სოფლებში დავდივარ და ქალებთან ვაპირებთ და გეგმილ გვაქვს შეხვედრა მინდორში, ასევე სოფლებში, რომ ქალებიც იყოს ინფორმირებული, მიიღოს არჩევნებში მონაწილეობა. უბრალოდ დღეს ბევრი ხალხი რომ არის და რომ ბაზარში ყველა რეგიონი და მოდეს ქალები, კაცები, არ აქვს მნიშვნელობა. მაგითო ვფიქრობთ, რომ აქ საუკეთესო გამოვიდა აქცია, რომ ბევრი ინფორმაცია იყებენ მოსახლეობამ. როგორ ხედავთ, აქტიურები არიან, დაინტერესებული არიან.